აქ წაიღე ცოტა ეხა. წყვეტილ ხაზთან ისევ ახლოს ჩაიარე და ეს გარაჟი გავაკეთეთ. გაასწორე ეხა ისევ ერთი ორი. ცოტა მარცხნივ აიღე, შეანელე, პირველ ჯოხს გახედე ისევ შუშის ბოლოს მიდი. შეანელე ოდნავ რო არ გაგექცეს თან. წავედით კიდე კარგად. აჰა. ჩანს თუ ოდნავ კიდე შეგიძლია წინ? ცოტა კიდე. ვსო, მშვენიერი. ეხა ვიღებთ მარჯვნივ ბოლომდე. აჰა, ეხა რივერსი. ეხა მარჯვენა სარკეს უყურე წამო. დარწმუნდი რომ ჯერ მარჯვენა შედის. თან არ იჩქარო. უკუსვლის დროს ოდნავ შეიძლება გაზი დაგჭირდეს რუსთავში. აბა შედის? შეანელე ცოტა მაშინ. ეს შევიდა, აბა მაგით რა ხდება? ხაზი რო გასწორდება, მერე გააჩერე. მოდი ნელ-ნელა. ვსო, გააჩერე. გაასწორე საჭე ეხა. აჰა. ეხა წავედით უკან და სარკე ოდნავ რო გადმოსცდება მეორე ჯოხს, მერე ვაჩერებთ. ერთი, ეს ორი. ვსო, ეგ არის. არა არ ვჩერდებით, არავის ველოდებით, დეში გადართე. ხრებით რო გაცდები პირველ ჯოხს, მერე მოვუხვიე მარჯვნივ. ბოლომდე აიღე ეხა მარჯვნივ. ეხა წავიდეთ ზიგზაგში. რუსთავში თუ გუსვლის პარკირების მერე მოდის ზიგზაგი. იქ თუ გითხრა ელემენტიდან ელემენტამდე ცოტა ოდნავ გაზი მიამატეო, მიამატე ოდნავ. შენი ინიციატივით? ხო, შენი ინიციატივით არ გინდა. გაასწორე ეხა, სტეკ ხაზთან მიდი. თუ ვინმეა შესული ვჩერდებით, თუ არავინ არ არის შესული, პირდაპირ ვიწყებთ ვაგრძელებთ. ცოტა მარცხნივ მოხარე, არ იჩქარო. გაასწორე ეხა, წავედით. დაელოდე სარკე რო გადასცდეს, მოუხვიე ეხა, ცხვირი აცდება. გაასწორე ეხა, ოდნავ მარჯვნივ მოხარე და სარკე რო გადასცდება, სწრაფად აიღე ბოლომდე მარჯვნივ. აჰა. ისევ ცხვირი აცდება, გაასწორე სწრაფად ერთი ორი, სარკე გადასცდება, მოუხვიე სწრაფად ჩემსკენ ბოლომდე. ისევ ცხვირი აცდება, გაასწორე უცებ ერთი ორი და დაელოდე სარკე და მოუხვიე ბოლომდე. აჰა, შენელება შეგიძლია, მთავარია არ გაგვიჩერდეს ზიგზაგში მანქანა. მარცხნივ აიღე ბოლომდე, -5 არის გაჩერება. ეხა მიმართულების შეცვლა, ანუ იგივე ჩიხი გაასწორე. პირველ ორ ჯოხთან ახლოს ჩაიარე, ცოტა ჩემსკენ. აჰა, მეორეს რო გადასცდება ცხვირი, მოუხვიე ბოლომდე მარცხნივ. აი ეხა სწრაფად აიღე მარცხნივ ბოლომდე, სწრაფად, სწრაფად, აა ეს. წინ ჯოხებთან ახლოს მივიდეთ. ვსო, და გააჩერე. ეხა აიღე მარჯვნივ ბოლომდე. კიდე, კიდე, კიდე. ეხა გადავრთო დერში. სარკეებს ჩახედე და უკან ხაზთან ახლოს მივდივართ. ვსო, მშვენიერი. ეხა მარცხნივ აიღე ბოლომდე. პირველი ჯოხით რო გამოგვიჩნდება, შეგვიძლია გავჩერდეთ, ხო? ეხა დეში გადართე. წავედით ეხა რუიან საშინა. გაასწორე უცებ ერთი ორი, მარჯვენა მხარე დაიკავე. კიდე ჩემსკენ აიღე, კიდე, კიდე, კიდე. რომ უწყვეტი ხაზი არ გადავკვეთოთ, კიდე ჩემსკენ. აჰა, ეხა შენსკენ აიღე და გაუსწორდეთ გარე ჯოხებს. გასწორე საჭე ეხა. არ იჩქარო, ოდნავ მარჯვნივ მოხარე. რუიანშიც შენელება შეგიძლია მუხურჭით, მთავარი არ გაგვიჩერდეს. მოუხვიე სწრაფად მარცხნივ ეხა. ბოლომდე, აი ეს. ოდნავ მარჯვნივ ეხა და ეხა მარცხნივ ისევ. გადავერთოთ გარე ჯოხებზე ისევ. მაქსიმუმ ახლოს მივდივართ და უხვევთ მარჯვნივ. ბოლომდე აიღე ეხა. მოუხვიე ისევ ბოლომდე, აქ მარჯვენა სარკითაც შეგიძლია ხაზების კონტროლი. ისევ მარცხნივ აიღე ეხა. <coughs> ეხა მარჯვნივ აიღე. ნუ წამიერად ხო ჩახედვა, გახედვა, ჩახედვა, გახედვა. ბოლომდე ჩემსკენ გეჭიროს ეხა, მშვენიერი. ცოტა მიუწიე მარცხნივ ისევ და ეხა მარჯვნივ აიღე ისევ ბოლომდე. გაასწორე ეხა ერთი ორი. <coughs> ეგრევე გარე ჯოხებთან. სწრაფად აიღე ეხა შენსკენ ბოლომდე. მშვენიერი. აჰა, რუიანიც მივასიკვდილეთ. ეხა აღმართი წავედი. ნუ დაიძაბე რუიანში, <laughs> მოეშვი ცოტა. ანუ ისუნთქე, ჩაისუნთქე ყველაფერი. არ ჩაგჭირს არაფერი, იდეალურად აკეთებ და ქულა არ დაქვლებია ჯერ, მთავარი ეგ არის. ეხა ოდნავ მიამატე, რომ აღმართზეც თავიდანვე ავიდეთ გაზით. იქ თავისი თუ ვერავა. ცოტა შენსკენ აიღე ოდნავ, გაასწორე ეხა. აჰა, სტეკ ხაზი რო დაგვემალება სამამდე დაითვალე და მერე გააჩერე. ვსო, მშვენიერი. ამოწიე ხელის მუხურჭი აღმართზე. ოდნავ გაზი მიამატე, სუსუ ოდნავ ეხა იგრძენი რომ ცხვირი აწიოს მანქანამ ოდნავ, გეჭიროს ესე, ჩაწიე ხელის მუხურჭი და გაზი გეჭიროს. სანამ არ გასწორდება მანქანა, გეჭიროს მუხურჭი. გაზზე ფეხი, მუხურჭი, რა შუაში იყო მუხურჭი ხა. რა ბუნებაში ვარ, ბიჭო, შეხედებოს. <coughs> კაი მწვადებს შეწვავდა ეხა კაცი აქ. და ერთი ელემენტი დაგვრჩა პარალელური პარკირება. ეხა მოვუხია მარჯვნივ ნგრევე, მაქსიმალურად ახლოს მივიდეთ. <coughs> ცოტა ჩემსკენ აიღე კიდე, შეანელე ეხა ოდნავ, ცოტა შენსკენ აიღე ეხა, გაასწორე ჩემსკენ საჭე ეხა, ჩახედე სარკეს და მეორე კარის სახელოთან მივა თუ არა ჯოხი, გაჩერე. არ ინერვიულო. ცოტა კიდე. ვსო. ეხა ვაგდებთ R-ში. პირველი ბრუნი ისევ მარჯვნივ ბოლომდე. ეხა მარცხენა სარკეს უყურე. მესამე ჯოხი გამოგვიჩნდება თუ არა, ეგრევე ვჩერდებით. აჩქარო. ერთი, ორი, გამოჩნდა მესამე? ჩემთან ჩანს. ვსო, გასწორე საჭე მაშინ. ნახევარი და ერთი მთლიანი კიდე. საბურავი ხაზზე დააყენე ზედ. რომოთ არ გადმოცდე. ვსო, და ეხა ბოლომდე. აჰა, სწორი ხარ. ეხა ორივე სარკითი ხელმძღვანელი აქეთ იქით. ხაზები გაგვისწორდება თუ არა? გაჩერე. ვსო, პარალელურ პარკირებაში პარკინგდებით გაასწორე საჭე. კიდე ერთი მთლიანი პარკინგში გადავიტანოთ, ხელის მუხლუჭი ამოცხე, ფეხი აუშვი. 1 2 3 თუ გითხრა წარმატებით ჩააბარეო და გადადიო, გადახვალ, თუ არა და სამი წამის მერე ხმაო თუ ვერ გაიგე, ისევ მუხლუჭს დააჭირე, ისევ დეში გადართე. აჰა, ისევ ჩაწიე ხელის მუხლუჭიც, ისევ მარცხნივ აიღე ბოლომდე. აჰა, სარკეს ჩახედე ეხა, მთავარია მანქანა არ მოდიოდეს. გასვლის დროს როცა არ მოდის მანქანა, გავდივართ, გაასწორე. აჰა, და აიღე მარჯვნივ ბოლომდე და მივდივართ საიდანაც ვიწყებთ გამოცდას იქ. ვთქვათ სიტყვაზე ეხა ვჩერდებით, გააჩერე. პარკინგში ჩააგდე. ხელის მუხლუჭი ამოცხე, ჩააქრე მანქანა და მერე აუშვი ფეხი. აჰა. ნუ სიხარულისგან ღვედი არ დაგავიწყდეს მე. <laughs> ეგ ჩაბარებული გაქვს გამოცდა. ბატონო.